ბაბუ, კაროჩე, იქიდან ერთი ყლეობა გაიჩიტა, მეთქი ვინც ამას ფულს აჩერებს, კუჭის ბიჭი ვარ რომ მითხრა, უცებ გეუნები მელევა. მაგას კაროჩე, იქ 11,000 მაღაზია აქვს მიცემული იმას, იმ სირიკოს. ამას აქვს აი ფული გაჩერებული, ფულით არ ითხე, მე ვუთხარი ჩვენი ძმა, მე ვუთხარი ელოდება. მერე ვეუბნები ბიჭო, განაბი სიტყვებს გეუნები და შენ როგორ აცევინებ ხალხს, მე ვუთხარი დროზე ფულით არ ითხე მე და სხვაზე ხარ რაღაცებს და წაღან დავაფიქსირე. გიფიქსირებ უთხარი, მე შენ უფროსი ძმის სიტყვები გითხარი და შენ კიდე ფულს აჩერებ მე ვუთხარი. მე პირდაპირ ვუთხარი, ეხა შენ მე ვუთხარი ქურდი სიტყვებს გეუნები და შენ ხო კიდე ფულს აჩერებ უთხარი. მე ამისა შენ დედას მოყავ მე ვუთხარი, პირდაპირ ვუთხარი, მოვიყვანე მე ვუთხარი პლატონები. ხო და მე ვუთხარი გეუნებით აგერ განაბი სიტყვას ფული გადარიცხოს ოჯახში მეთქი. და შენ მაგის საკვები არ არ რა მანქანაც აწავა მეთქი. იქიო სალაპარაკო რა კიდე სალაპარაკოს მიგაჩნია ქურდზე მიყენებ ჟევრადყოფას შენი დედა მო აი ჩემი ოჯახის ფულია დედას მაგი უთხარი უფროსი ძმის ოჯახის წევრის ფულია ჯერ მე ვუთხარი მაქიდა როგორ დგახარ უთხარი. რა ის ქუჩის ბიჭობა და ეძახი სადაც მე ვუთხარი უფროსის ოჯახს გემიგონები იქ ბიჭო ტყვიადებ ფოთელი იმენაბრად. ვინა მაგის დედის? არავინ არა. ახლა ხევის უთხარი ნახე ძმა და გოჩას უთხარი ტელეფონთან მომიფრიო და მაგანი პირდაპირ დამირიცხოს და მაგას დედის. კაროჩე უყურე ახლა რო ვეტყვი აგია მეთქი დაამცე თავზე ყველაფერი სი არავინ არ ყავს. ვის უჩერებ რას უჩერებ ხო და დაამცე თავზე ყველაფერი მე მოგითრევ ტელეფონთან ახლა მაგას. ყველასთან ვარ მოდებული სულ, მაგ ყველას ვაზი ვარ ქორივი. ელადი რაკეც ვავენ მე ვუთხარი 12 წლის ბანკები მოლოტოვის კოქტეილით მე ვუთხარი ჩემ. ბენზინში როგორც ბეჭო მაგის თემები ვალაგე ძმა გამუღებ. კივილახის დაეტოვა ყურშას გადაწყვეტი მთელ ყურშა ვის ეს ყურშანი ამის მონაწილეები და ყურშა უფრო მაგის რაც შეხვდები ისე გაკეთე ახლა ჩაცლი. ალა ახლა დაბრე არ დავბრინდავ. მაგრამ რა ვიცი რა მოხდება. კაროჩე რა არ მინდა. ალა მოხდე ხელი მოხდე. ამიყვანა სალაპარაკო გორები მე იყო და დამააფრინეს ბიჭო. შენ ხომ იცი რომ გოჩა ეგ გოჩა რომ გეიგებს რომ ჩვენ კი მიქა და მე იცია ქალაქში მაინც და მე გიგიბედე რომ მაგაზე განსახაოს მე და მოყარიო მერე. ლაპარაკი დაუძახე შეადგინე და მიიღე რაფერც საჭიროა და ვსიო კაცო.